ნებისმიერი პროექტი ზეგავლენას ახდენს ადამიანებზე, სოციუმზე, თემზე, ორგანიზაციებზე, ინდივიდებს, ჯგუფებსა და ორგანიზაციებს, რომლებიც ახორციელებენ პროექტს, ან პროექტის გავლენას განიცდიან, დაინტერესებული მხარეები ეწოდებათ. დაინტერესებული მხარეები შეიძლება დავყოთ სამ ძირითად ჯგუფად. სამიზნე ჯგუფები, პირდაპირი ბენეფიციარები, მოსარგებლეები, დაინტერესებული ჯგუფები. სამიზნე ჯგუფს წარმოადგენენ ადამიანები, ვისაც აისახება პროექტის მიზანში განსაზღვრული შედეგები. მაგალითად, თუ პროექტი ითვალისწინებს ჭკვიან კლუბში ჩართული მოსწავლეების გადამზადებას მედია წიგნიერებაში, რათა შემდგომ ახალგაზრდებთან ერთად შეძლონ სანდო ინფორმაციის მოპოვება და დამუშავება, ამ პროექტის სამიზნე ჯგუფს ახალგაზრდები წარმოადგენენ. პირდაპირ ბენეფიციარებს წარმოადგენენ ინდივიდები ან ჯგუფები, რომლებიც მონაწილეობენ პროექტის აქტივობებში. იღებენ ტექნიკურ მხარდაჭერას, იმაღლებენ ცოდნას და უნარჩვევებს, იღებენ ახალ რესურსებს, მასალებს, აღჭურვილობას, რასაც შემდგომ გამოიყენებენ პროექტის სამიზნე ჯგუფების სასარგებლოდ. მაგალითად, ჭკვიანი კლუბის პროექტის პირდაპირი ბენეფიციარები მასწავლებლები არიან, რომლებიც იღებენ უნარჩვევებს, რათა შემდგომ მოსწავლეები მოამზადონ მედია წიგნიერებაში. დაინტერესებულ ჯგუფებს წარმოადგენენ ის ინდივიდები, ჯგუფები და ორგანიზაციები, რომლებიც არ არიან ბენეფიციარები ან სამიზნე ჯგუფები, მაგრამ დაინტერესებულები არიან პროექტის განხორციელებით. გავლენას ახდენენ მის მსვლელობაზე ან თავად განიცდიან პროექტის გავლენას. მედია წიგნიერების პროექტის მაგალითზე, დაინტერესებული ჯგუფები შეიძლება იყოს განათლების რესურსცენტრი, საგანმანათლებლო პროექტის ხარისხით ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, სკოლის ადმინისტრაცია, მოსწავლეების მშობლები ახალგაზრდების უნარების ზრდით, ადგილობრივი გაზეთი ან მედიაწყარო სამომავლო კვალიფიციური კადრებით. მნიშვნელოვანია, რომ დაინტერესებული მხარეების ინტერესებისა და საჭიროებების განსაზღვრა პროექტის დაგეგმვის ეტაპზე მოხდეს, რათა განვახორციელოთ საჭიროებებზე ორიენტირებული პროექტები, გავზარდოთ ორგანიზაციის და პროექტის შესახებ ცნობადობა, უზრუნველყოთ მათი ეფექტური ჩართულობა. დაინტერესებული მხარეების განსაზღვრისას უნდა გავითვალისწინოთ პროექტის შესაძლო უარყოფითი გავლენებიც. მაგალითად, ახალი გასართობი ცენტრის მშენებლობა, რომლითაც უამრავი ადამიანი სარგებელს მიიღებს, შესაძლოა უარყოფითი გავლენა იქონიოს მიმდებარედ მაცხოვრებლებზე, ხმაურის ან სხვა რისკების გამო. მნიშვნელოვანია მხარეებზე მიყენებული შესაძლო ზიანის წინასწარ განსაზღვრა, მხარეებთან კომუნიკაცია და რისკების შემცირება. დაინტერესებული ჯგუფების ანალიზისთვის შეიძლება გამოვიყენოთ ინსტრუმენტი, რომლის დახმარებით განსაზღვრავთ მხარეების დაინტერესებისა და გავლენის დონეებს. შემოთავაზებული ინსტრუმენტი წარმოადგენს ორი ღერძის გასწვრივ განლაგებულ ოთხ განყოფილებიან ცხრილს. ინტერესის დონეები მაღალი და დაბალი განლაგებულია ჰორიზონტალურ ღერძზე, ხოლო გავლენის დონეები ვერტიკალურზე. მედია წიგნიერების პროექტის მაგალითზე, მაღალი გავლენისა და ინტერესის, ასევე მაღალი გავლენისა და დაბალი ინტერესის არეალში შემავალი დაინტერესებული ჯგუფები ჩვენი ძირითადი პარტნიორებია და მათთან კომუნიკაცია აუცილებელია მათი გავლენის გამო. ყველაზე ნაკლებ ძალისხმევას მოითხოვს დაბალი ინტერესისა და დაბალი გავლენის მქონე ჯგუფები, ხოლო დაბალი გავლენისა და მაღალი ინტერესის მქონე ჯგუფებთან აუცილებელია პერიოდული კომუნიკაცია პროექტის მსვლელობის შესახებ, რათა შევინარჩუნოთ ისინი როგორც მოკავშირეები.